ხუპიცმები ერთი დიაგნოზით და ოჯახი, რომელმაც მხოლოდ ერთი მკურნალობა შეძლო. ჩემი ძმის მკურნალობა არ ვიცი რომ ის იქნება. ეს პროცესი არ არის ადვილი. 55000 პაციენტის მკურნალობა სწდება რამოდენიმე 100 მილიონ სახელმწიფოს ხარჯზე. შეიძლება რომ ხოლმე უკან გადავიწიოთ, ან პაციენტები დაგვეღუპნო. მილიონები არის აბსოლუტურად დაუფრო ძალიან ძიმე სიტუაცია. ეხლა ცე აღარ იცდის. ცე ჰეპატიტთან ბრძოლა რეალურ სივრცეში. ორშაბათს საღამოს 10:00-ზე.